გერმანია და ზოგადად ევროპა კარგად მხოლოდ რუსეთთან ერთად იქნებიან და არა მის გარეშე. Ohne Russland. Russland. არ აქვს მნიშვნელობა, რას ფიქრობთ რუსეთზე. რუსეთი ინტეგრირებული უნდა იყოს ევროპაში უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისითაც. რუსეთის გარეშე ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურა ვერ იარსებებს. ჩვენ გვყავს მაკრონი და ფრიდრიხ მერცი. თუმცა რა მოხდება მაშინ, თუ ტრამპი გადაწყვეტს, რომ მთლიანად გავიდეს ევროპიდან? Wenn die jetzt hier weitermachen und der Donald Trump sich komplett rauszieht und aus der Verantwortung, glauben die denn etwa, dass die in irgendeiner Form was zusammen mit უკრაინა უკვე დამარცხდა ამ ომში. დროა ხალხს ეს ვუთხრათ. გაბატონებულმა მედია საშუალებებმა ამაზე უნდა ისაუბრონ. Bereits verloren. Und das muss man den Menschen einfach sagen. Und dass die Medien dort, die Mainstream-Medien, mitmachen. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.